მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში. ეს ბათუმია, ბათუმის საპროტესტო აქცია. იმის მიუხედავად, რომ წვიმს, მოქალაქეები ისევ დგანან ქუჩაში, გოლგების ქვეშ შეფარებული. ეს პროტესტის 166-ე საღამოა, ისევ აჭარის მთავრობის ადმინისტრაციულ შენობასთან, საკონსტიტუციო სასამართლოსთან ისევ იკრიბებიან მოქალაქეები და გამოხატავენ პროტესტს იმის გამო, რაც ქვეყანაში ხდება. მათი თავი გზავნილი არის ის, რომ როცა ქვეყანაში არსებობენ სინდისის პატიმრები, რეჟიმის ტყვეები ამ დროს ვერ გაჩერდება წინააღმდეგობა და პირიქით წინააღმდეგობა ეს პროტესტი უნდა გაძლიერდეს იმისთვის, რომ არ ყავდეს რეჟიმის პატიმრები, პოლიტიკური პატიმრები და არ დარჩეს ქვეყნისთვის ჩაკეტილი გზა ევროპისკენ, პირიქით ეს გზა და არსებობდეს ისევ საქართველოსთვის, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პირდაპირ უქმნის საფრთხეს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, რადგანაც ძალიან მარტივია რა შეიძლება დაემართოს ქვეყანას იმ შემთხვევაში თუ კი ის იქნება იზოლირებული მეგობრების და პარტნიორების გარეშე აგრესორი რუსეთის პირისპირ. შესაძლოა დღეს პუტინი მიიწვია თურქეთში სალაპარაკოდ ზელენსკიმ უკრაინის პრეზიდენტმა. თქვენ იცით რომ რაღაც ახალ ეტაპზე გადადის რუსეთ უკრაინის ომი. საინტერესოა ბათუმის საპროტესტო აქციის მონაწილეები რას ფიქრობენ ამ ყველაფერზე. მუდიდარი მოვლენებზე მე მინდა გავესაუბრო ბათუმის საპროტესტო აქციის მონაწილეებს. ლადო აფხაზაუს ხედავთ მასწავლებელს გურიიდან, მასწავლებლების ეროვნული ჯილდოს მფლობელი. მოგესალმებით ბატონ ლადო, ბათუმელების პირდაპირ ეთერში მინდა რომ გაგესაუბროთ. რა ეტაპზე გადადის თქვენი აზრით იგივე რუსეთ-უკრაინის ომი თქვენ დაკვირვებით. დღეს იყო ცნობილი განცხადება ზელენსკის, რომ ის ელოდება პუტინს თურქეთში. თქვენ რას ელოდებით? მოხერხდება თუ არა იგივე ცეცხლის შეწყვეტა და საერთკენ მიდის ახლა ეს პროცესი? მე არ ვიცი რამდენად მოხერხდება ეს ყველაფერი, მაგრამ ზელენსკი რომ ჩაუტარა ძალიან ბევრ ადამიანს ამას ხვდები. მაგრამ ფაქტია რომ დიპლომატიური უპირატესობა მის ხელშია ახლა ხო ზელენსკის და უკრაინის და ეს რასახის უპირატესობა იქნება უკრაინისთვის როგორ აისახება შედეგი თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? არა როგორც რუსეთი ახლა ჭირვეულობს თორემ რუსეთსაც აწყობს ომის შეჩერება, იმიტომ რომ უკვე რესურსიც ამოწურული აქვს ახლა კი ცდილობს რომ რაღაც ბოლო რესურსები ამოწუროს და ვითომ დაგვანახოს რომ მას კიდევ შეუძლია ომის გაგრძელება, მაგრამ ეს ასე არაა და ეს უკვე იგრძნობა იმაში, რომ ძალიან დასუსტებულია რუსეთი. და ამ ეტაპზე უკრაინა უფრო კარგ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ეგრე ევროკავშირმაც გამოუყო ძალიან დიდი დახმარება. სოფლიოც ჩართულია ევროპა მთლიანად ყველა ქვეყანა ჩართულია ამ ომის დასრულებისთვის და აი თავარია ახლა პუტინმა დათანხმდეს თითქოს ერთთვიან ომის შეჩერებაზე, მაგრამ მე ვფიქრობ ძალიან სიღრმისეულად დაუკვირდი. მე მგონი ზელენსკიმ ძალიან ბევრს კარგად ჩაუტარა და ყველას თავის საკადრის პასუხი გაასცა. მისი სიჩუმით, მისი მოხერხებული მაჯორის ოცნების ხელისუფლება საქართველოში. როცა ზელენსკი უპირატესობა უკავია, უკვე საქართველოს ხელისუფლება ვერ არის კარგად. ამიტომ ეს ძალიან იგრძნობა სხვათა შორის საქართველოში. როდესაც უპირატესობა აქვს უკვე ზელენსკის, მაშინ იწყება სწორედ იმ ვიდეოების გამოშვება მასაკანზე რომ გამოდიოდა და ეს ცირკაჩი და რაღაც ასეთი, ანუ გაშფიქრებთ რომ ოცნებაც უწყობს ხელს რუსულ პროპაგანდას? რუსულ პროპაგანდას უწყობს კი რუსები არიან. სხვა ნახოთ დაველოდოთ ქუჩაბაც და ნახოთ როგორ განვითარდება. ეხლა რუსეთი ისე არიზამს რომ თითქოს მისი ნებით მოხდა ვითომ რაღაცა. მოკლედ კაი მსახიობია და კარგად ვითომ ძლიერია, მაგრამ აჩერებენ და აი მე მინდა როგორც ჩემი პირობა ისე თუ დასრულდა მისი პირობა ვიღა უკვირდება. ეხლა პუტინს რა პირობები აქვს წარდგენილი უკრაინაზე. ომი უნდა დასრულდეს და მე მგონია ძალიან დამარცხდება რუსეთი.
დაზიანებული ისედაც არის. რაც შეეხება წინააღმდეგობას საქართველოში, ეს პროცესი საერთკენ მიდის. რის იმედი აქვს თქვენი დაკვირვებით ივანიშვილს? მას აქვს იმედი და გათხოვა იმაზე, რომ ეს პროტესტი საბოლოოდ დამარცხდება, დაიშლება, აღარ გამოვიდნენ ადამიანები ქუჩაში, თუ ახერხებს ის წარმატებით, ასე ვთქვათ, რუსული დიქტატურის დამყარებას. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, როგორ ამკაცრებს კანონებს ვერ დაამყარებს, მაგივით რუსულ დიქტატურას ვერ დაამყარებს. ბიძინა ივანიშვილი უბრალოდ ბიძინა ივანიშვილი ახლა ამ წუთას ვაჭრობს. და აი ქართული ოცნების სხვადასხვა დეპუტატებს რო გონია რომ ბოლომდე გავლენ, ვერ გავლენ ბოლომდე, იმიტომ ისე უცებ შეიძლება წავიდეს ბიძინა საქართველოდან, რომ სიზმარცხადში არ იქნებიან. ვისთან ვაჭრობს ახლა ბიძინა და რით? ევროპაში თან ვაჭრობს. ან რას ეუბნება მას თქვენი აზრით? ნუ თავშესაფარს ითხოვს, ძალიან ბევრი უთხოვნები აქვს, ისინიც ყველაფერი უნდა ვაჭარია, ხო, ჩვეულებრივი ვაჭარია. გამოუვა ეს ვაჭრობა. იცის, რომ უკვე ისეთი რყევებია დაწყებული მაშინ ქართულ ოცნებაში, ისეთი რყევებია დაწყებული, რომ ბიძინა მიცის, რომ აქა ბოლომდე ვერ გასტანს. გამორიცხავთ, რომ ეს გამოუვიდეს შეიძლება ეს ურთიერთობების დამყარება და აღდგენა პრაქტიკულად დასავლეთთან, თუნდაც დემოკრატიული ღირებულებების გარეშე. უკვე ანუ აიძულეს ევროპა, რომ აი დემოკრატია დაივიწყოთ, ჩვენ აზერბაიჯანი ვართ პრაქტიკულად, რა ისეთ რამე რო უთხრას ევროპას და ამაზე რომ წამოიყვანოს თანამშრომლობის კუთხით და დასავლეთით. არა, მე მგონი უბრალოდ ბიძინა ემზადება ბევრი ქვეყანა გაჟღერდა. ერთ-ერთ ბარსელონა არის დასახელებული, სადაც შეიძლება თავშესაფარი მისცენ და აი ძალიან ბევრი ქვეყნებზეა ლაპარაკი უკვე. თავად ქართული ოცნებიდან მოდის ეს ყველაფერი მე საიდან ვიცი ხო ლანჩხუთიდან რა. არა, ინარჩუნებს ხო სახელმწიფო ვერტიკალს მთლიანობაში ივანიშვილი, იგივე ეს ადამიანები თუნდაც საჯარო მოხელებრობლები. ჯერჯერობით ყველას იმედს აძლევს და ყველას ისე აჩვენებს თავს, რომ თითქოს ძალიან მყარად. არ ჩამოშლილა ეს ვერტიკალი. არ ჩამოიშლება, იმიტომ ჯერ ყველაზე მსუყე საკენკებია, კიდევ წინ არის. კიდევ უფრო მაგარ მსუყე საკენკებს გადმოყრიან, რომ ხალხი დააჯერონ, რომ ესენი წასვლას არ აპირებს და ამ დროს ივანიშვილი იგებს დროს და უფრო მეტად ვაჭრობს. ანუ თქვენ ხარ დარწმუნებული განწერული ივანიშვილი მარცხის, როცა წასვლისთვის? მაგი კარგახანია იცის თვითონ განწერულია. ვისაც ფული გადაუხადა, ყველა მიყვირა ბიძინას გაუმარჯოს და ვისაც ანუ შეაძულა, ყველას შეაძულა თავი. ანუ ისე იგი მე თუ ფული არ გადაგიხადე შენ, იქამდე არ მიჭერ ხარს, ხო? აი ფულის ანუ რეალური გულწრფელი მხარდამჭერი არ ყავს საქართველოს. სხვა ძალიან მცირე რაოდენობა. საკეთებს ამ დროს და კიდე ძალიან კაფეოთ იგრძნობა. მეც როცა მაქვს კომუნიკაცია ადამიანებს, ეგ გამოკითხვა სოფლებში ან ბათუმში ძალიან საგრძნობია. გურიაში რა ხდება ამ კუთხით? რამდენად ყავს რეალური მხარდამჭერები სახელმწიფო პარტიას? მას სჭირდება სერიოზული მხარდამჭერები, ხო, როცა ხელისუფლებაში ხარ. აი, ნახე, მხარდამჭერები არ ყავთ. უფრო ვიც მუნიციპალიტეტში გამგეობაში მუშაობს იმათი ხალხი კი, მაგრამ აი ჩვეულებრივი უბრალო ადამიანები, როგორც მე ვარ, რიგითი მოქალაქეები, აი მაგალითად რომ მივდივარ ქუჩაში, ლადო, შენს ხარ ეს ხარ, არ გამოიხედო, ვინმე არ დაგვინახოს რომ. ანუ ასე გეუბნები. ანუ იმალებიან, მაგრამ არ უჭერენ ხარს და არა საქვეყნოთაც არ ყვირიან და უკვირთ შენ რატო არ მალავ, რატო ყვირი ხარ, რატო გამოდიხარ აქციებზე. ანუ სხვა მიზეზით ისინი არიან მიმხრობილი ქართული ოცნებისკენ, ხო? ანუ იძულებული, ანუ კორუფციული გარიგებებია. ნახე, ზოგ სოციალური დახმარება. აი ხშირად მეტადონშიკებს ახსენებენ და აი მეტადონის ვინც მოიხმარს ეს ადამიანები ძალიან ცოდვაა და ძალიან წინს რომ ამ ადამიანებზე ამბობენ რომ ყველა უჭერს ბიზნეს ხარს, არავინ არ უჭერს ხარს. მაგრამ ისინი რომ ეს ხებები არის ამუშავებული, ხო, რაც ამუშავა ისეთი არიან ისინი რომ აი ერთი სული აქვს, როდის აღარ იქნებიან ესენი. დავითარებაში სად არის რესურსი, როცა მუშაობს ამდენი რესურსი ერთად ივანიშვილის სასარგებლოდ, რომ ის დარჩეს თუნდაც მიტაცებული ძალაუფლებით ხელისუფლებაში. პროპაგანდა მუშაობს, ხო? პროპაგანდას, აი რუსული პროპაგანდა ძალიან მაგარი, აი ადამიანის გონებაში ტვინში შედის და აი ნახე, ერთ-ერთი მეზობელს ვეუბნებოდი 300 ლარს ღებულობ ხელფას, რაღაც სოციალურ დახმარებას და იმათ ჩვენ მთავრობას იცით
200 და 300,000 ლარზე კი არა აქ მოპარული და წაღებული ამ ბიუჯეტიდან 400 და 500 მილიონებია და რა თქმა უნდა ის ამდენი ფულის პატრონი რაღაც ნარატივს გამოუძებნის ისეც რომ ხალხი აალაპარაკოს და თვითონ სავარძელზე დაჯდოს და შენ კიდევ გაჭირვებულად იყო ხო აი კომუნისტების დროს იყო სიკვდილი და სიღარიბე ორივე ერთად მოდიოდაო ამა ეს მარტო სიმღერა კი არ იყო ანუ შეხედე და შემეშინდა სიკვდილს სიღარიბეში ჯობდაო ბოლოს ასე ანუ ღარიბს ეუბნებოდნენ რომ ომს ჯობია ღარიბი იყო ხო და იგივე მდგომარეობა ეხლა ანუ გაჭირვებული ვიყო ეხლაც არის ცნობილი ნარატივი ხო აბა გაჭირვებული ვიყოთ საჭმელი არ მქონდეს მაგრამ ომი არ იყოს და ცოცხალი ვიყოთ არის სინამდვილეში ომის საფრთხე ყველაზე მეტად რუსეთის პირისპირ ხო როცა მარტო ხარ აგრესორ რუსეთის პირდაპირ ჩვენ გაჭირვებულად ცხოვრობ და ისინი მილიონები აქვს და კარგად ცხოვრობენ თავისუფლად არიან და ეს ომზე გზავნილები მუშაობს იგივე თქვა გურიაში ჩვენ დაგვროები მუშაობს ხო აი რა ვქნათ ახლა რეალურად ხო მშვიდობა ევროპაშია და მშვიდობა ევროპისკენაა რომ ფსიქიკა რომ ნატო არის სწორედ და ევროკავშირი ამ მშვიდობის გარანტი ხო აი კრიტიკული აზროვნება მაქვს საჭირო და თუ არა განვითარებული ახლა კრიტიკული აზროვნება უნდა განავითარო ადამიანმა შენი მუშაობით ბრძოლით რაღაც განათლებაც დაიხმარო და ზოგს არა აქვს გამომუშავებული მასშტაბებლები ციფრებოდნენ შეშემთხვევაში რომ ესეც იყო სახელმწიფო რესურსი აი გურიაში რამდენად შეიცვალა ეს განწყობა თქვენ ზირბის კოლეგებში ძალიან კარგად არიან უკვე ყველა ხვდება ყველაფერს უბრალოდ არ ახმოვანებენ თორემ არიან ძალიან დიდი არმია რომელიც უკვე აღარ შეუძლიათ უკვე ერთისული აქ როდის დამთავრდებიან ესენი ტრაზია დამოკიდებული მათი გააქტიურება აი მაგალითად ჩემ თუნდაც ჩემ ხარდაჭერის დროს აი როცა დაგაჯარიმეს ქუთაისში აქციის დროს, ხო? 17,000 მასწავლებელი რომ ლარნახევარ ჩაგირიცხებს, ხო? ხო, ეგ ძალიან საინტერესოა. სოლიდარობის ძალიან კარგი ნიმუშია, ხო? მე მეგონა რომ რაღაც 100 ქვეყანაში 100 მასწავლებელი თუ ჩამირიცხავდა ლარნახევარს, ეს ლარნახევარი იმიტომაც უქენი რომ დასათვლელად ადვილი ყოფილიყო და მე იმ დროს ჩემს კოლეგებს ვიცი ხელფასი ჯერ არ ქონდა აღებული და ლარნახევების მედი არ ექნებოდა და ამიტომ თქვენ მოუწოდოთ რომ ჩაერიცხათ ლარნახევარი მაშინ მე კურსში ჩავწერე და მე ის გავრცელდა 17,000 მასწავლებელმა ჩარიცხა ლარნახევარი და საერთოდ ჯამში 61,000 კაცმა ჩამირიცხა თანხები. და აქედან მასწავლებელი იყო 17,000. აქედან იყო 17,000 მასწავლებელი. ეს სოლიდარობას ნიშნავს. აი ეს უკვე რას ნიშნავს, იცი? აღარ ერიდებს. მიუხედავად იმისა, ჩემი ბანკის ანგარიშები გაახსნეს და ერთ-ერთი ტელეკომპანია მირეკავს, რომ ამას რატო გადაურიცხე ფული, იმას რატო ანუ ფული როდესაც ჩაირიცხა, ბოლოს როდესაც ჯარიმები გადავიხადეთ, ბოლოს მე რაც მორჩა თანხა 7 სიმსინი დაავადებული ქალბატონი ვნახე და 3,500 ლარი ჩაურიცხე ამ ქალბატონებს და აი თქვენი ჯარიმაც გადაიხადეთ. ჩვენი ჯარიმაც, მაგრამ ფული ხო დარჩა და სად უნდა წამეღვა ხა მე არ მეკუთვნოდა და მე თქვი ყველას გაუხარდება. დაეხმარეთ კიდე სხვა. ხო, სიმსინი დაავადებულ 7 ქალბატონს დავეხმარეთ 3,500 ლარი ჩაურიცხე და ეს გადარიცხვები მე ვის ჩაურიცხეთ. აი მაგალითად პოსტივის ჟურნალისტს ჰქონდა უკვე ინფორმაცია და პირდაპირ სატელეფონო ზარებში მითხრა რომ აი ლადო თქვენ რატო ჩაურიცხეთ ფული ამას. ანუ იცოდათ ანგარიში. მე რო უთხარი რომ ჩემი საბანკო რეკვიზიტებისთან წვდომა ვისთან რა გადავრიცხეთ თქვენ საიდან გაქვთ ამაზე წვდომა მეთქი ეგრევე გამითიშა. მე რა თქმა უნდა მივეცადე. ეს არის პერსონალური მონაცემები და არ უნდა გქონდეს წვდომაც ეს. არ გქონდეს ახლა მათ შორის ჟურნალისტს. ნებისმიერი მასწავლებლზე კი არა არც ერთი მოქალაქე არ იმსახურებს იმას ვიღაცა იქეკოს თავის პერსონალურ მონაცემებს. ეს დაახლოებით იციანაც რომ მასწავლებლებმაც ხო რომ შეიძლება ეს მოქეკოს თქვა ვიღაცა და ნახოს ვინ ის გადაურიცხა. აი მიუხედავად იმისა იციან მაინც დაგიჭირეს 17,000 და წარმოიდგინე რამდენს აქვს თავი შეკავებული ხო? რამდენმა შეიკავა თავი აი მაგალითად ჩემი სადაც მუშაობ სკოლაში 3 გადმორიცხა მარტო ლარნახევარი რომ ან თქვენი სკოლაში ხო ჩემ სკოლაში
ჩემს სკოლიდან, მაგრამ სხვა თანხები იყო, ლარნახევის გარდა სხვა თანხები იყო. და მათ შორის სხვა რეგიონებიდანაც გირიცხავდნენ მასწავლებლებიან, ხო? მთელ საქართველოს მასშტაბით 15000 ცოტა კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ციფრია. დიდი მადლობა თქვენ, ძალიან საინტერესოა თქვენი ეს შემთხვევა, ეს ლადო აფხაზავა იყო, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი. თქვენ მას უსმენდით. მე შეგახსენებთ, რომ ეს ბათუმის საპროტესტო აქცია, პროტესტის 166 საღამო, როცა მოქალაქეები შედგნენ ქუჩაში, წვიმის მიუხედავად, აი კოლგების ქვეშ არიან, როგორც ხედავთ, მოქალაქეები შეკრებილი. და მაინც ძალიან კაფიოდ ჩანს აჩვენებს რომ ესეთი შემთხვევები მოქალაქეების სიმტკიცეს და შემართებას, რომ ამინდის მიუხედავად, აქ არათუ ესეთი ამინდია მაისში, არამედ იანვრის ცივდღეებში, თებერვლის ცივღამეებშიც კი აქ გამეებსაც კი ათენდნენ მოქალაქეები, მათ შორის მზია მაღლობელის უკანონო პატიმრობის გამო, მზია მაღლობელი რჩება უკანონო პატიმრობაში და დღეს ფათაშორის მისი დაბადების დღეა და შეიკრიბნენ კოლეგები, ჟურნალისტები, უფლებათა დამცველები რუსთავის საპყრობილესთან და იქიდან გააგონეს, სადაც რომ გაეგონათ მათი მილოცვა და ხმა მზია მაღლობელისათვის, აქ შეკრებილი ადამიანების მთავარი და უპირველესი გზავნილია თავისუფლება, სინდისის პატიმრობს თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს. და რა თქმა უნდა, დღეს საპროტესტო აქციებზე გამოსული მოქალაქეების უპირობო მოთხოვნა არლეგიტიმური მთავრობის დათხოვნა და ხელახლა დემოკრატიულ და სამართალ გარემოში არჩევნების ჩატარება. მოდი გავისაუბროთ მანხაზ ირემაძეს, ბათუმის საპროტესტო აქციების ერთ აქტიურ მონაწილეს. თქვენ ახლა მას ხედავთ სწორედ კადრში. ის არის ერთ-ერთი პირი, ვინც საუბრობდა იმაზე, რომ ირაკლი გებუაძემ 11 იანვრის საპროტესტო აქციაზე დაკავების დროს, მაშინ როცა დაკავეს მზია ამაღლობელი ჟურნალისტი, ამბობდა იმაზე, რომ მასეც იძალა და ირაკლი გებუაძე ბათუმის პოლიციის უფროსმა. ირაკლი გებუაძემ ჩვენება უკვე მისცა სასამართლოს გასული კვირის ხუთშაბათს. მოდი მოვისმენთ მანხაზ ირემაძის რეაქციები, რა იყო მისთვის ყველაზე საინტერესო ირაკლი გებუაძის ჩვენებიდან. ბოდიში გაჭყოდებოდ მანხაზ თქვენ მინდა რომ გაგესაუბროთ ბათუმელების პირდაპირ ეთერში, ვისაც არ უნახავს სკრიპტში დღესაც ელაპარაკეთ, როცა ირაკლი გებუაძე აზრობდა ჩვენებდა სასამართლოს, თქვენ იყავით სასამართლოში პრინციპში, რა მოხდა იმ დღეს, თუ ესწრებოდით ამ ჩვენების მიცემას და რა მოისმინეთ ირაკლი გებუაძესგან, რა იყო ყველაზე საინტერესო მისი მხრიდან. მე არ შემეძლო იმ დღეს საერთოდ მზიაზე დასწრება არ შემეძლო და დავესწარი იმ დღეს, როცა უკვე გებუაძე მოიყვანეს და როცა ვიჯექი, როგორც თავისმა ნათლია, წაიყვანეს თბილისში და დააწინაურეს. გრიგოლ ბესელია, ხო? ბესელიამ რო დაიწყო საუბარი, რომ თითქოს ყავდა პარტიებთან მოლაპარაკება ჰქონდა, მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა. იგივენაირად დაიწყო გებუაძემ საუბარი, რომ ურთიერთობა ჰქონდა გებუაძემ აქტივისტებთან ჰქონდა ურთიერთობა, ესე თქვა. ანუ ერთობაში ჰქონდათ ეს იდეაში, რომ ჩვენთან ყველასთან ჰქონდათ ურთიერთობა. ჩვენთან ურთიერთობა არავისთან არ ქონიათ, მაგათ არასდროს კარგი ურთიერთობა, ჰქონდათ სულ მოწოდებები ისეთი, რომელიც რა ვიცი, ხან ციდან დევნიდან, მე რა თქმა უნდა, წინააღმდეგობას უწევდნენ ზებრაზე მაგდო გადავიდა ხალხი, ანუ იდეაში ჰქონდათ ის, რომ შიდა განხეთქილება ყოფილიყო, თითქოს ვიღაცებს ჰქონდათ თან ამბობდნენ, რომ ლიდერებს, ვინც აქტიურია, იმათ ჰქონდათ ურთიერთობა. ანუ ხალხს გაეკეთებინა ისეთი რაღაც, რომ თითქოს მე ამ ვიღაცას ჰქონდა ამათთან ურთიერთობა და ხალხს პოლიციის ხელმძღვანელებთან, ხო? რომ ჩვენ რაღაც ურთიერთობა და ჩვენ დავაშავეთ, რომ ზია ზის, ანუ რაც მოხდა შემდეგ არეულობა, თუმცა თვითონ გამოიწვიეს ეს ყველაფერი. ხო. შემდეგ ეს რაც დაიწყო, მე ავდექი და მოსამართლეს ვუთხარი, რომ ხალხს ლეწავს ყოველ კვირას და ვაპატიეთ მოსამართლე ემოციებს ვერ ვიკავით და მე ვარ ერთ-ერთი დაზარალებული მეთქი მოსამართლემ დამაჯინა შენიშნა მოცა რომ გაგაძებებო რატო არ ვიცი იმიტომ რომ მე გამოვხარჩევ რომ გასაგებია რომ შეიძლება ხმამაღლა ვთქვი რაღაც და დამაჯინა შემდეგ ისევ გააგრძელა გებუაძე ამაზე საუბარი მე ავდექი გერზე ვეღარ მოვიჩინე მივედი და მზიას ვუთხარი რომ დამდილად როგორც არის საქართველოს შეზღუდით და გებუაძეს ვუთხარი რომ როგორც იქცეოდა ისეთი ბანერით და ისეთი ქცევით ვუთხარი და რა შინაგანად რაც ქონდა რომ ხალხსა და მეგობრული ურთიერთობა მქონდა და მეთქი მეგობრული ვის ქონდა შენ ურთიერთობა მეთქი და ღმერთმა დამიპარო შენთან ძმაკაცობა მართლა ღმერთმა დამიპაროს რა და ესე გამოვედი ჩამოვედი ქვევით და მე რაც მოვისვინე ზევი ანუ თქვენ გამოგვარით სვან დარბაზიდან ხო გამოგვარით დარბაზიდან მე გააგრძელა სახელი ახსენა ჩემი უბრალოდ როგორ კონტექსტში მანხაზ ირემაძეო ისეთ რაღაცეებს ამბობსო ტელევიზიებითო რომ რა ვიციო ხანო ის მაქო კოშკები
მაქვს ხან ისინი მაქვს ამოიღოს ვიდეო და მოვთხოვოთ რომ ამოიღოს ვიდეო რომ მე როდის ვამბობ მასზე რომ კოშკები აქვს მე რაც დადასტურებულად რაც ვიცი ის რომ იძალა და ჩემზე მე ის თქვი იქ ადგილზე და მე არ მეთქვა მაგაზე კოშკები აქვს არც მაინტერესებს რა კოშკები აქვს რა ვიცი რომ გულაობს კლუბებში და ხან რა ვიცი პრობლემებს უქმნის ხალხს ესე ვიცი მე გამიგია და ამ შემთხვევაში შექმნა შემდეგ ის შექმნა მაგ ადამიანმა რომ ანუ მე ვამბობ კიდე მასზე რაღაცა ცრუ რაღაცებს რა ანუ თითქოს რაღაცებს უგონებ სემპლში თქვენ თქვით რომ გახდეთ ძალადობის მსხვერპლი მისგან ხო ირაკლი გებუაძის მხრიდან მე ხარსაც ვითხარ ტელევიზიასთან ვამბობ ხა ვიღაცას გონია რომ აქ 50 ევროს არიგებენო და მაგის გამო ვამბობ ამ ყველაფერს მივიდენ და ნახონ დაზიანებები არის დევ საბუთები ყველაფერი გამოძიება დაწყებულია მაგრამ არანაირი ყურადღება არ აქვს გამოძიებას განიჭეს თუ არა დაზარალებული სტატუსი რომ მინიმუმ თქვენ გონებთ წვდომა საქმის მასალებზე რა გამოიწვიეს განიჭეს ვიდრე დაზიანებები მქონდა მე იმ პერიოდში და დაფიქსირდა იზოლატორში როცა დამიჭერეს მაგრამ სტატუსი თუ მოგანიჭეს რომ თქვენ გონებთ საქმის მასალებზე წვდომა მითხეს ორ თვეში იქნებაო და როცა მივედი და კიდე მიდის რაღაცებს იგონებენ ახლა ყველა მიცის რომ ამას ვეშ გავიდა 4 თვე და თავისუფლად შეიძლება გამოიძებინათ რაღაცებს იგონებენ და ისე იქ ადამიანებს თბილისში რაღაცებს ამბობენ რომ ახლა მასკარადია ხო მაცია მორგებული ყველაფერი ეს კანონი ყველაფერი და ესე იქცევიან ამას ყველაფერს ხვდება ხალხი ახლა მე ერთადერთი ის მინდა რომ იმ დონეზე ახსენებს ჩემს სახეს და რაღაცა რომ აი მოწოდებას აკეთებსო თითქოს დამაშინოს და რაღაც რა არანაირი არ მეშინია მე არანაირად შეიძლება ეცინებათ შეიძლება რაღაც შეიძლება დამიჭირონ მე და უფრო იზალადონ იმიტომ რომ ხა მოძალადეს როცა შემოძალადეს ებძვი რა თქმა უნდა მისგან ყველაფერს ელოდები მაგრამ ეს გამოიწვევს მე ვუთხარი როგორც მაშინ ვუთხარი სალამ დამიჭერდა რომ ბევრი ხალხი გამოვა თუ იძალადებ ჩვენ რომელიმე ჩვენთანაც მეთქე და კიდე ინახეს რაც მოხდა რა ამ შემთხვევაში კიდე თუ იძალადებენ კიდე უფრო მოხდება და თქვენზე ძალადობის შემთხვევაში ასევე რაც საინტერესოა ყავს მოწმეები თვითმხილველები ხო ეს მოხდა პოლიციელების გარემოცვაში და ასევე სხვაებიც ამას უყურებდნენ როცა თქვენზე იძალა და ირაკლი გებუაძე მაგრამ ამის მიუხედავად არა თუ არ დაუშჯია ვინმე ირაკლი გებუაძე რამე სამსახურებრივ უფლებამოსილებაც კი არ შეუჩერებიათ მისთვის რომ მას არ ქონოდა ზემოქმედება რაღაცა ზეწოლის ბერკეტები როგორც ამთამდობის მქონე პირის გამოძიებაზე მაგრამ ესეც კი არ გააკეთეს და თქვენ არ ხართ ერთადერთი ვინც ლაპარაკობს ამაზე ხო იგივე თემურ ქათამაძე ლაპარაკობს ასევე ბათუმელი მედროშე იმის შესახებ რომ ისიც გახდა სწორედ ირაკლი გებუაძის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი ხო აი რა საჩვენებს თემობაში ეს დამოკიდებულება სახელმწიფოს მხრიდან ეს არის დაშინება ადამიანების რომ იძალადეთ აი მოძალადეს ჩვენ არაფერს არ უკეთებთ და ესენი არიან რაღაცებს მეძახი რა ვიცი და მოსახლეობას ეუბნებიან რომ ვინც გამოყავთ იძალადებს თქვენი ბათუმის პოლიციის უფროსი ამით ახლა მოქმედებს ყველაზე ეს არის ახლა მეტი რა უნდა იყოს ახლა ადამიანს როცა მოწმე ყავს ადამიანი როცა ამბობს ესე ყველა აფიქსირებს იგი ფაქტი სახეზეა რომ ადამიანს რა გაუკეთა და 3 თითის მიკარებაზე დაიჭირეს შემდეგ ცრუობენ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქ ეხლა ის პოლიცია ვინც ამას ესწრებოდა მე ხო ხოლში მომაყენა ზიანი აი ხოლში ხო პოლიციელები არიან შემდეგ ამ ყველაფერს იტყვიან ეხლა ვერ ამბობენ თორე იმათმა გამოვიდნენ გაოცებული იყურებოდნენ როგორ რას მოქმედებდა და შემდეგ რომ მოbrunდა ყველამ შევიდა რა ყველა გაოცებულია და ყველა რა თქმა უნდა არ ელოდებოდა ეს რაღაცეებს მე ესე ვიგრძე ესე დავინახე და შემდეგ ყველა იტყვის ამას და ყველას ყველაფერი მოეკითხება აუცილებლად ესე არ გაგრძელდება ამერიკა ჩვენთან არის ევროპა ჩვენთან არის ცივილიზებული ქვეყნები ჩვენთან არის და ირანსაც გამოიყვანენ ცივილიზებული ქვეყნები თავისი მდგომარეობიდან ამ მდგომარეობაშიცა და რუსეთსაც ახლა ამაზად მიაყენებენ ერთ ადგილას ამას ყველაფერს ხვდება ხალხი და ერთ რამეს ვეტყვი ყველას ასლამაჟიძე ბევრს ვერ წარმოიდგება რომ წავიდოდა მაგრამ ასლამაჟიძე მემედიშვილი იყო და წაიყვანა რა ქვია მოსკოვმა და ბევრი ვერც გაასწრეს და იმ ხეა დანაშაული არ უნდა ჩაიდონ ადამიანებმა შემდეგ ხალხმა არ გაპატიოს რა შენდობა თუმცა ჩვენ შენდობით ვართ ყველასთან არ ვართ მოძალადეები არ ვართ ჩვენ მშვიდობიანი მოქალაქეები ვართ და მშვიდობიანი ცივილიზებული ადამიანები აუცილებლად გაიმარჯვოს და საქართველოს დაუდგება თავის გზას დადგება და თავისუფლება მზიას თავისუფლება ყველა წვეს მე ესე ჩავთვლი და ვამბობ ყველა ის ადამიანები არის ყველას მოკითხვა და ყველას დიდი სიყვარული რა როცა ჩემზე მიდის ესეთი საუბარი ნამდვილად ცხენია რომ ახალგაზრდები და ისეთი ბიჭები და გოგონები დალეწეს და დაამსხვრიეს და ამას ელოდებოდა საქართველოს ეს დაპირდნენ თუ სოფელში ისა რა ქვია მილიონი ყველა სოფელში თუ დალეწვა
სად არის ერთ სოფლელს არყავს ფერმაში ერთი აპარატი არ მიუციათ გიდეს რაღაცა ხელშეწყობით რომ ხელით არ მოწოლეს 21 საუკუნეში ფერმერმა ისა რა ქვია ძროხა და ახლა რა უნდა ველაპარაკო ატყუებენ ტყუილის რა ვიცი ცხოვრება იტყუებიან და აი ეს ტყუილი დაუბრუნდება თუკამ შვედიბოდა მადლობა ეს ვახაზირემაძე იყო დიდი მადლობა თქვენ ასეთია გზავნილები ბათუმში საპროტესტო აქციაზე 166 საღამოს როგორც ხედავთ, დღესაც არიან შეკრებილი მოქალაქეები ბათუმში, ისევ ტრადიციული შეკრების ადგილას, აჭარის მთავრობის ადმინისტრაციული შენობის წინ, საკონსტიტუციო სასამართლოსთან. მოქალაქეები ისევ დგანან ქუჩაში, ფაქტობრივად უწყვეტ საპროტესტო აქციაზე და ისე უცვლელია მოთხოვნები, პირველ რიგში თავისუფლება სინდისის პარტნიორებს, თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს, არალეგიტიმური მთავრობის წასვლას ითხოვენ ასევე აქ შეკრებილები და ხელახლა დემოკრატიულ და სამართალიან გარემოში არჩევნების ჩატარებას ითხოვენ ასევე აქციის მონაწილეები და ისინი ყოველ საღამოს გამოდიან სწორედ აქ საკონსტიტუციო სასამართლოსთან აჭარის მთავრობის ადმინისტრაციული შენობის წინ. მოგესალმებით, შეიძლება რომ გაგისაუბროთ? მოგეთ, ბათუმის პირდაპირ ეთერში ვარ. საინტერესო თქვენ როგორ ხედავთ ამ წინამდებობის განვითარებას და გაძლიერებას? ეს არის უკვე 166-ე საღამო, როცა როგორც ბათუმში, ასევე თბილისში, ბევრ სხვა მუნიციპალიტეტში ისმის პროტესტის ხმა. თუმცა ამის მიუხედავად არ იხევს უკან ივანიშვილის რეჟიმი, პირიქით ამკაცრებენ ისინი ამ მიდგომებს, ამუშავებენ ახალ რეპრესიულ კანონებს, ჯერ იყო დაკავებების აქტიური სერია, შემდეგ უკვე ფინანსური სანქციები და ჯარიმები, რომელთაც ასევე სცადეს რომ პროტესტი ჩაეხშოთ. მოკლედ ახალ ფორმებს ცდილობს რომ გამოძებნოს ივანიშვილის რეჟიმი, რომ ჩაახშონ პროტესტი. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარებას? რა არის საჭირო იმისთვის, რომ გაძლიერდეს ეს წინააღმდეგობა? ერთადერთი მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ არ გავჩერდეთ, ჭირდება ის, რომ ვიმოძრაოთ წინ, იმიტომ რომ ფაქტობრივად უკან აბსოლუტურად ყველა გზა მოჭრილი გვაქვს. ვერ გავიწევთ უკან, ვერც გავჩერდებით, მაგის არც უფლება გვაქვს, არც საშუალება. არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი და ეს უნდა გქონდეს ყველა ადამიანს გააზრებული. ამ პროცესის განმავლობაში იქნება რაღაც ცოტა ხანს შესვენებები, გაჩერებები, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ. უნდა გვახსოვდეს ის საერთო მიზანი, რომლისკენაც მივდივართ მთლიანად საქართველო. ცოტა მობილიზების ამბავში ჭირდება, რომ როგორ მობილიზდეთ? რა არის საჭირო ამის? თქვენ რა ფაქტორებს ხედავთ ამისთვის? რადგან ოპოზიციის უფრო მეტი ჩართულობა საჭირო, თავად მოქალაქეების უფრო მეტად გააქტიურება. თუნდაც მოქალაქეების სამოქალაქო პასუხისმგებლობის აღება ძალიან გვაკლია ადამიანებს, რასაც ხედავ, იმიტომ რომ სამწუხაროდ მაინც ეს ჩვენი რაღაც ეგოების, პირადი ეგოების კმაყოფაზე დადიან თუნდაც იგივე ოპოზიციური პარტიები და ვისურვებდი, რომ ეს გადადონ გვერდით და დღის წესრიგში პრიორიტეტად დააყენონ ის ქვეყნის კეთილდღეობა, რისაც ყველანი ვიბრძვით. ვფიქრობ, რომ ცოტა პრიორიტეტებს თუ გადავხედავთ და გავაანალიზებთ რისთვის ვიბრძვით, მეტად უფრო გავიმარტივდება თუნდაც მობილიზება როგორც მოქალაქეებს, ასევე თვითონ ოპოზიციურ პარტიებსაც. ნახოთ, უნდა გავაგრძელოთ აუცილებლად გაჩერების უფლება არ გვაქვს არაფერი. რა საერთოდ თანამოქალაქეებს, ვინც ახლა თვალს ადერნებს, თქვენ ჩვენს ლაივს, ხო ვინც ფიქრობს, რომ კი ბატონო შეიძლება საფრთხეა ქვეყანაში, ხო არ იგივე თქვა რაღაცა რუსეთის გავლენის გაზრდის საფრთხე და დამოუკიდებლობის დაკარგვის საფრთხე, მაგრამ როგორ შეიძლება მე შევცვალო და შევეჩერო ეს პროცესი, იმიტომ რომ მოქალაქეების ნაწილი თქვა პასუხობს, რომ რა იცვლება ამ პროტესტს, ამ წინააღმდეგობით, როცა უფრო მეტ ადამიანს აკავებენ, ხო აჯარიმებენ, რა შეგიძლიათ თქვენ მათ უთხრათ, რას თავაზობთ თქვენ? ვეთქვი იმას, რომ ამ ფიქრით არც არ შველიან და ვერ გააკეთებენ ვერაფერს ასიკეთოს.
უნდა გამოხატონ პროტესტი ყველგან, სადაც შეუძლიათ. უნდა ისაუბრონ ყველგან, შეიძლება ყოველდღიურად აქციებზე ვერ გამოვიდნენ, ვერ დადგნენ, მაგრამ ელემენტარული საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მეზობელთან, ნაცისთავთან, აბსოლუტურად ყველგან ყველასთან უნდა დააფიქსირონ ის, რომ არ ვეგუებით ამ უსამართლობას და არ ვეგუებით ამ არალეგიტიმურ მთავრობას, ასე ვთქვათ, და გააგრძელონ ბრძოლა აუცილებლად. მარტო არ ვართ ნამდვილად, უბრალოდ გვჭირდება, რომ ერთმანეთს დავინახოთ. მადლობა, თქვენი სახელმწიფოარი. მაგდალინა მოდებაძე. დიდი მადლობა. თქვენ უსმენთ გზავნილებს ბათუმში საპროტესტო აქციაზე მოსული მოქალაქეების, ასეთია დღეს განწყობა ბათუმის საპროტესტო აქციაზე. წვიმის მიუხედავად, მაინც შედგა დღესაც საპროტესტო აქცია და როგორც ხედავთ, ძალიან მკაფიოა ეს შემართება მოქალაქეების მხრიდან, რაც ისინი აჩვენებენ ყოველდღიურად ნებისმიერ ამინდში, ძლიერ თოვაშიც კი არაფერს ამინდში, როგორც დღეს არის. და აჩვენებენ სიმტკიცეს, რომ ისინი არაპირებენ გაჩერებას მაშინ, როცა სინდისის პატიმრები და რეჟიმის ტყვეები ჰყავს ამ ქვეყანას, მაშინ როცა პირდაპირ მნიშვნელობით ცდილობს რუსული დიქტატურის დამყარებას ივანიშვილის რეჟიმი და პრაქტიკულად საფრთხის შექმნას ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, რადგანაც მარტივია დავინახოთ რა შეიძლება დაემართოს ჩვენს ქვეყანას, თუკის აღმოჩნდება მარტო დაუცველი პარტნიორების და მეგობრების გარეშე აგრესორი რუსეთის პირისპირ, ამიტომაც აქ გამოსული მოქალაქეების მთავარი მოთხოვნა თავისუფლება სინდისის პატიმრებს, არალეგიტიმური მთავრობის დათხოვნა და ხელახლა სამართლიან დამოუკიდებელ დემოკრატიულ გარემოში არჩევნების ჩატარება. ასეთ იყო ბათუმელების ლაივი დღეს საღამოს. დიდი მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.